გამარჯობა, როგორ ბრძანდით? კარგად არ არის. არაქიანი მოსავალი ქონოდეთ. წილი შემოდგომა ქონოდეთ. გაიხარეთ, გაიხარეთ. მოხარული ვარ თქვენი მოსვლით ბატონო როლანდ. დიდი მადლობა, გაიხარეთ, დიდი მადლობა. მე და თქვენ გვიყვარს საქართველო, ხო? დიახ, ძალიან გვიყვარს ჩვენ საქართველო. გამარჯობა. ეკონომიკური მხარე როგორ იყო ძლიერი, ამისთვის მთავარია სოფელი გაძლიერდეს და სოფელს მიეცეს საშუალება მეტი შემოსავალი ქონდეს ოჯახში. აი აქ ვიქნები მე თქვენი წარმომადგენელი მთავრობასა და სოფელს შორის, ქალაქს შორის, იმიტომ რომ იქ ეხლა რაც გეგმები არის, ის გეგმები რომ მივიდეს ყველა ოჯახთან მიზნობრივად, ამისთვის არის შუამავალი საჭირო, რომ მიაქციოს ყურადღება და გაკონტროლდეს ის საკითხები, რომელიც უნდა სოფლისთვის გაკეთდეს. ეხლა თქვენ ყველა დამეთანხმებით, რომ 8 წლის წინანდელ პერიოდს დღევანდელ დღეს ვერ შევადარებთ და ვინც იძახის, რომ უკან დავბრუნდეთ და ისე უკან წავიდეთო, იმათი ლოზუნგი ყველასთვის ცნობილია. მე მიხარია, რომ ყველა სოფელში სადაც შევდივარ და ქალაქში სადაც შევდივარ, რომ ყველა გაგებით ხედავს ამას და კარგსაც ხედავენ და ცუდსაც ხედავენ. ამაზე დიდი ბედნიერება არაფერი არ არის, რომ ადამიანთა აზროვნება ამ დონეზე არის, რომ ყველაფერს ხედავენ. კარგი კარგია, ცუდი ცუდია. უყურე დედი. ახლა მოხვევით ალბათ ავგიტია. ამიტომ ერთ დღეში ვერ გაკეთდება ყველაფერი. და და მოვწა და რაღაცა გაგეგმობა და კიდევ თავი შეყოფა ამ უჩა. სა ჩვენი მაჟორი კალი ბატონო. ხო ხო და გამარჯობა, როგორ ხარ? წარმატებებს გისურვებ. მადლობ შენო, მადლობ. მოხარულები ვარ. ყველა წარმატებებს გისურვებ. მადლობ, მადლობ. თქვენც გისურვებთ წარმატებებს, თქვენ სწავლაში, ცხოვრებაში. აა, რომელ კლასში? მე მეოთხე, მე მეორე. მეორე ხარ. ტკბილები რა უყავი, კაცო, ტკბილები. ამოვა, უკეთესი ამოვა, ნუ შენ. აი, უკეთესი ამოგივა. ამოვა, მაგრამ კაცო, აბა. ბატონო. უბრალოდ გვინდა ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ მთლიანად ანაკლიის სახელით, რომ აი თქვენმა მოძრაობამ, ნაციონალურმა მოძრაობამ მთლიანად მართლაც რომ ჩვენმა მოძრაობამ, ჩვენმა, შენ და ჩვენმა, უნდა, ჩვენმა მოძრაობამ მთლიანად ანაკლიაში ასეთი რაღაც შეძლო, იმიტომ რომ 3-4 წლის წინათ წარმოუდგენელი იყო საერთოდ ესეთი რაღაც მოხდებოდა. ძალიან დიდი გზა მოგვეცით და ამისთვის უბრალოდ დიდი მადლობა. მეტი თხოვნა არ რა რა გვარი ხარ? აბულაძე. რომელ კლასელი ხარ? მე-11. ყოჩა, ყოჩა, აბა შენთვის რა იყო რა. აი, სულ ბავშვებს იგა. აბა კარგად ბავშვებო, აბა თქვენ იცი, მაგრა ისწავლეთ, მაგრამ აბა. წარმატება, აბა წარმატება. შენ კარგად.